ან ჩვენ ყავს სტუმარი სტუდიაში ქეთი კოზმანაშვილი, რომელიც ფარმადეპოს ქსელის ხელმძღვანელია და იმ სიახლეებთან დაკავშირებით, რომელიც ფარმადეპოს უკავშირდება ამ ეტაპზე. ქეთი გვიამბობს თავად უკეთ. მოგესალმებით, ქეთი. მოგესალმებით, მოგესალმებით. რა სიახლეები გვაქვს ამ შემთხვევაში? რაღაც ახალ ეტაპზე გადავიდა, როგორც ვიცი, ის მემორანდუმი, რომელზეც ჩვენ გვისაუბრია ამ სტუდიაში, თუ არ მეშლება, ასე. დიახ, ჩვენ უკვე 4 წელია ვახორციელებთ სოციალურ პროექტს ლიბერთი ბანკთან ერთად და ეს პროექტი კიდევ უფრო ახალ ეტაპზე გადავიდა, კიდევ უფრო გამრავალფეროვნდა. ამ 4 წლის განმავლობაში საკმაოდ ისეთ ბევრი ეტაპი გაიარა და დღეს საკმაოდ საინტერესო სახით მივიღეთ საბოლოოდ, რაც მომხმარებელს საშუალებას აძლევს მიიღოს განსაკუთრებული ფასები და ბაზარზე ყველაზე დაბალი ფასები მედიკამენტების სრულ ასორტიმენტზე. ანუ თუ მანამდე იყო ვთქვათ გარკვეულ ჯგუფებზე, დღეს მომხმარებელს უკვე ხელი მოუწდება ბაზარზე საუკეთესო ფასებზე სრული ასორტიმენტზე, ასე ვთქვათ. იქნება ეს ქრონიკულად მისაღები მედიკამენტები, თუ იქნება ეს სიმპტომურად სამკურნალო წამლები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს პირობა სოციალური პროექტის ფარგლებში ხორციელდება მაშინ, როდესაც მომხმარებელი ანგარიშწორებას ახდენს ლიბერთის სოციალური ბარათით და ამ შემთხვევაში ის უკვე იღებს ბაზარზე ყველაზე დაბალ ფასს მედიკამენტების ასორტიმენტზე. მაინც აი ამ დიდი სიდან, ასე ვთქვათ, მაინც მინდა გამოყო 6 ძირითადი ჯგუფი ქრონიკულად სამკურნალო მედიკამენტების, ისეთი ჯგუფები, როგორიც გახლავთ გულ-სისხლძარღვთა, ძვალკუნთოვანი, ენდოკრინული, ანტიკოაგულანტური, ოფთალმოლოგიური და დიაბეტური მედიკამენტების ჯგუფები, რომელზეც კიდევ უფრო ღრმა ფასდაკლება და კიდევ უფრო განსაკუთრებული პირობა ვრცელდება. და რატომ? იმიტომ, რომ რეალურად ეს 6 ჯგუფი გახლავთ ყველაზე მეტად მოთხოვნადი მედიკამენტების ჯგუფი, რასაც მომხმარებელი ყველაზე ხშირად მოიხმარს და შესაბამისად ფასის მიმართაც აი ამ ჯგუფებზე მომხმარებელი განსაკუთრებით მგრძნობი არია. ხოლო სხვა დანარჩენ ნებისმიერ მედიკამენტზე უკვე ვრცელდება მინიმუმ 25%-იანი ფასდაკლების პირობა. ამას აქ განგრძობითი სახე, ეს არ არის კონკრეტულად რაღაც პერიოდის ფასდაკლება, ხო? სულ ასე იქნება. დიახ, ეს არის სულ განგრძობითი სახე. ეს პროექტის სახით დაიწყეთ და უკვე პროგრამად გადაიქცა, იმიტომ რომ 4 წელი ახორციელდება და ფარმადეპოს ნებისმიერ აფთი აქში და ასევე რა ძალიან მნიშვნელოვანია, კვირის ნებისმიერ დღეს ეს ფასი არის ერთი და იგივე. ანუ მომხმარებელს არ სჭირდება დაელოდოს თქვა ფასდაკლების დღეს, ან კონკრეტულ დღეს, ნებისმიერ დღეს შეუძლია მობრძანდეს ფარმადეპოს ნებისმიერ აფთი აქში და ლიბერთის სოციალური ბარათით ანგარიშწორების დროს მიიღოს უკვე განსაკუთრებული და ყველაზე დაბალი ფასის პირობა. გარდა თქვათ აი ამ ძირითადი პირობისა, რაც მუდმივია, მარიკა, როგორც აღნიშნე, ამის გარდა გვაქვს ხოლმე სხვადასხვა შეთავაზებები, ასე ვთქვათ. ასე მაგალითად ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევქმნით სუპერ 4 შაბათის შეთავაზება. ანუ მომხმარებელმა ძალიან კარგად იცის, რომ ყოველ 4 შაბათს ლიბერთის სოციალური ბარათით ანგარიშწორების დროს მასალოდება რაღაცა განსაკუთრებული პირობა, განსაკუთრებული შეთავაზება. ასე მაგალითად ხვალ თქვათ განსაკუთრებული ფასდაკლება გავრცელდება უროლოგიის და გინეკოლოგიის ფარმაკოლოგიურ ჯგუფებზე და მომხმარებელი კიდევ უფრო ღრმა ფასდაკლებით ისარგებლებს ამ პროექტის ფარგლებში და ასე შემდეგ. ამავდროულად მინდა დღევანდელი აქციის შესახებაც თქვა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კარგი აქცია მოუმზადეთ და ერთისული მაქვს ბუთხეს მაყურებელს. დიახ, მხოლოდ დღეს იქნება აი ამ პროექტის ფარგლებში მომხმარებელი, რომელიც 15 მინიმუმ 15 ლარიან შენაძენს გააკეთებს, საჩუქრად მიიღებს C ვიტამინის დრაჟეს და დღეს ახლა ზამთრის წინა მოსამზადებელ პერიოდში, როცა ყველანი წუწუნად გაციებაზე და ძალიან მნიშვნელოვანია იმუნიტეტის გაძლიერება, ეს შეთავაზება ფიქრობ, რომ საინტერესოა ჩვენი მომხმარებლებისთვის და ასევე მხოლოდ დღეს გვექნება 40%-იანი ფასდაკლება წნევის აპარატებზე. როგორც იცით, ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელების უმრავლესობა არის უფროსი თაობის წარმომადგენლები, პენსიონერები და შესაბამისად ფიქრობთ, რომ მათთვის როგორც წესი ეს შეთავაზება ძალიან საინტერესოა ხოლმე. შენიერი, ესე იგი მუდმივი პროგრამა პლუს კონკრეტული შეთავაზებები, დღევანდელი აქცია და დარწმუნებული ვარ კიდევ ხა ისეთი პერიოდია, რომ ამასობაში კიდევ წინა საახალწლო შეთავაზებებით დაგვეწევა და კიდევ გიხილავთ ჩვენ სტუდიაში. საკურველია, სიამოვნებით გაწევთ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს თქვენთან მოსვლა. თქვენი ეთერი ვისარგებლებ და ამ პროექტის ბენეფიციარებთან ერთად ზოგადად ჩვენს მომხმარებელსაც ვატყვი, რომ ჩვენთან უკვე დაიწყო ბეჭდების აქცია, ყველასთვის ძალიან საყვარელი, დიახ, აქცია, რომელსაც ჩვენი მომხმარებელი აქციიდან აქციამდე ელოდება ხოლმე. ამ აქციის ფარგლებში მომხმარებელს ყოველ 20 ლარიან შენაძენს შეუძლია დააგროვოს ერთი ბეჭედი, ბეჭდების ბიჯებს სხვადასხვა შეთავაზება შესაბამება და ამ ბეჭდების ფარგლებში მომხმარებელს შეუძლია მიიღოს 50%-იანი ფასდაკლება სხვადასხვა პროდუქტზე.
კატეგორიაზე. აქ შედის ისეთი პროდუქცია, როგორც ასე ვთქვათ, კოსმეტიკა, ასევე წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა, სამედიცინო ტექნიკა და ასე შემდეგ. ეს თითო ბეჭედი გროვდება თითო შენაძენზე. ყოველოცლარიან შენაძენზე მომხმარებელს ერიცხება ერთი ბეჭედი, ბიჯების რაოდენობა ასე ვთქვათ, იწყება 6 ბეჭედიდან და ადის 30 ბეჭედზე და სხვათა შორის ახლა ამ ეტაპზე ამ ასე ვთქვათ, ამ სეზონის ბეჭდების აქციაში უკვე კიდევ უფრო მრავალფეროვანი შეთავაზება გვაქვს, გამრავალფეროვანი და საყოფაცხოვრებო ტექნიკის შეთავაზება გვაქვს, ვთქვათ, ფილიპსზე, ფრანკოზე, ასევე ქსიომის წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა, დაგვემატა სათამაშოები ჩვენი ყველაზე საყვარელი მომხმარებლებისთვის და ასევე ბავშვის მოვლის საშუალებები, მეამას ყავის აპარატი, სხვათა შორის და ყავის აპარატთან ერთად მომხმარებელი საჩუქრად მიიღებს 30 კაფსულას, მოკლედ ძალიან საინტერესო შეთავაზებები ელოდება ჩვენს მომხმარებელს. დიდი მადლობა. ეს შეთავაზებები კონკრეტულად ახლა რასაც საუბრობდით, როდემდეა? თუ ესეც ბეჭდების აქცია 4 ნოემბერს დაიწყო და გაგრძელდება 31 დეკემბრის ჩათვლით დაგროვება, დიახ, და განაღდება უკვე 15 იანვრის ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ქეთი კოზმანაშვილი საუბრობდა ფარმადეპოს ქსელის ხელმძღვანელი იმ სიახლეებთან და იმ შეთავაზებებთან დაკავშირებით, რომელიც ფარმადეპოს აქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უფროსი თაობის მომხმარებლებთან, პენსიონერებთან, რომლებისთვისაც ეს ფასები და მედიკამენტები ყოველთვის ძალიან ფაქიზი თემაა და მადლობა ამ შემოთავაზებებისთვის, წარმატებებს გისურვებთ, კეთილი. მადლობა სტუმრობისთვის.